Ragzas aircevs oligarhi tavis gadasarchenad da gatsiravs tu ara chveni kveqnis momovals. Droebi jurnalisti Tinatin Eradze dramatulad mishnolovani istoriuli etapis analizita da moulenata ganvitarabis versiebit. I also believe an important step to support European path of Georgia is to impose targeted sanctions on the oligarch Bidzina Ivanishvili. Negative trends in the area of rule of law and democracy. Silencing of critical journalists. Very disappointed that the government and other politicians are joining in the media witch hunt. To politicize justice in Georgia. We're discussing violation of media freedom and safety of journalists in Georgia. გამოხატავთ შეშფოთებას დამანგრეველი როლის გამო, რომელსაც თამაშობს ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი საქართველოს პოლიტიკასა და ეკონომიკაში. ღრმად ვართ შეშფოთებული ივანიშვილის გამოვლენილი პირადი და საქმიანი კავშირებით კრემლთან. მოუწოდებთ საბჭოს და დემოკრატიულ პარტნიორებს განიხილონ ივანიშვილისთვის პერსონალური სანქციების დაწესება საქართველოში პოლიტიკური პროცესის გაუარესებაში მისი როლის გამო. არსებობს მოვლენები, ფაქტები, მოცემულობები, რომლის ხილვის ან მოსმენის შემდეგ მხოლოდ ერთი აზრი გიჩნდება თავში, რომ ამას გამართლება არ აქვს და მოცემულობის სიმკვეთრიდან გამომდინარე არც არავინ შეეცდება. თუმცა შემდეგ გახსენდება, რომ არსებობენ ქართული ოცნების დეპუტატები, რომლებსაც უთიფრობისა და აბსურდულობის ყველა მძორვალის დაპყრობა შეუძლიათ. ასეთ რეზოლუციას პირდაპირ ვიტყვით, შალის ფასი აქვს. აი ეს ვითომ ქვეყნის მეგობრება დროგვეულინებია. თავიანთი ქვეყნები ჩართონ ომში. რეზოლუციაში მოყვანილია უზუსტობები, არაერთ ფაქტი, რომელიც რეალობას აბსოლუტურად დაშორებულია და არასახავს. ჩვენი ოპონენტები და მათი ლობისტები ცდილობენ, რომ საქართველოს დაისაჯოს იმისათვის, რომ ომში არ ვერთვებიო. ძალიან სამწუხაროა ეს განცხადებები და ის, რომ ქვეყანა უნდა დაიჩაგროს იმისთვის, რომ ომში არ ჩაერთო. ევროპული ღირებულებები ჩემის აზრით არ არის ის, რაც არის რეზოლუცია. ვინც გამოდიოდა იმ ადამიანების უმრავლესობა თვითონ იყო ფეიკის შემქმნელი. თითოეულ ჩვენთაგანს რომ სანქციები დაგუწესონ, ქვეყანა ომში არ ჩაერთო. ოლიგარქის მარიონეტების ეს შეფასებები შესაძლოა ვინმეს მხოლოდ ივანიშვილის დასაცავად გამოგონილი ეგონოს. სინამდვილეში კი კრემლთან დაახლოებული არაფორმალური მართველის დაცვის ეს სტილი ბევრად უფრო სახიფათო გზავნილებს შეიცავს. ივანიშვილის პროპაგანდისტებად ქცეული მთავრობის წევრები უკვე დიდი ხანია ამ პროპაგანდაზე მუშაობენ, თან რუსულ სტილში. თუ არ იქნება ივანიშვილი, იქნება ომი. ომი უნდა ყველას, ვინც მათი მხარდამჭერი არ არის. ომი უნდა დასავლეთსაც. ამიტომ ჩვენ უნდა ავირჩიოთ ან მშვიდობა, ან დასავლეთი. ოდნავ შეფარული მესიჯების თუ ბოლომდე არ გჯერათ და მაინც ეჭვი გხნით, აქვე სრულიად დაუფარავი და პირდაპირი განაცხადი დიმიტრი ხუნდაძისგან, რომელსაც ივანიშვილის მითითებების გარეშე არც აქამდე უსაუბრია და ვერც მომავალში ისაუბრებს. თუ იქნება მიუღებელი შეურაცხყოფელი დათმები, რა თქმა უნდა, მაშინ მიუღებელი იქნება. აქვე პრემიერის აბსურდული განცხადება იმის შესახებ, რომ ეს ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი დიდი არაფერია. აბსურდული მადლობებით გათამამებულ კაცს ამ გადამწყვეტ მომენტში სიამაყე შემოაწვა. არავის შევეხვეწებითო. ეტყობა ევროკავშირი უნდა შეგვეხვეწოს. გვეხვეწებიან კიდეც. დაგვეხმარეთ, რომ დაგეხმაროთო გვითხრეს, მაგრამ ხელისუფლება მაქსიმუმს აკეთებს ხელის შესაშლელად. ასეთ რეზოლუციას აი ამ პროცესში და ჩვენ ვიყოფებით. არავითარ გადამწყვეტი მნიშვნელობა, ანუ გადაწყვეტილების ფორმირების პროცესში არ აქვს. შეურაცხყოფელი არის ის რეზოლუცია, რომელიც არის გაჯერებული ტყუილებით. კანდიდატის სტატუსი არის სიმბოლური მნიშვნელობა. ჩვენ ახლა ისინი უწარმოვაჩენთ, რომ რაღაცას მათხოვრობ და ვეხოცებით ვინმეს. თუ გადაწყვეტილება იქნება შეურაცხყოფელი ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხისთვის, მე ვიტოვ რეზერვაციას, რომ ყველაფერს ფარდა სახვდი. შენს დამეხმარე დედაო ქართლის, როგორც ქართლება ტყუილის მართლის. და კიდევ უფრო მკაფიო ანტიდასავლური გზავნილები ივანიშვილის ფულს დამონებული უპრინციპო პროპაგანდისტებისგან, რომლებიც როგორც წესი იმას ახმოვანებენ, რასაც მაგალითად კობახიძე თავად ვერ ამბობს, თუმცა უკვე ყველაფერს ამბობს. ივანიშვილის გარეშე არც ევროპა გვინდა და არც ამერიკა. უნდა ჩავიკეტოთ, ეს უცნობში განსხეულებული ივანიშვილის ამოძახილებია. თუ მაღაზე გადის, ჩვენი ომში ჩათრევაზე გადის ევროპისკენ გზა, მაშინ ჩაიკეტოს. თუ ბიზნეს სანქციებებზე გადის, თუ ევროპის გზა გადის, აი ამაზე, რომ ჩვენ ომში არ გვინდა, ბატონო, არც ეგეთი ევროპა გვინდა, არც ეგეთი ამერიკა. რა გაუკეთეს უკრაინას და რას გვიპირებენ ჩვენ? ევროკავშირის წევრობის კანდიდატობა, ევროკავშირში რეალურად გაწევრიანების ნულოვანი პერსპექტივით და საქართველოს ომში ჩათრევის სანაცვლოდ, თუ მშვიდობა საქართველოში? მე ვირჩევ მშვიდობას. მომყევით.
ქართული ოცნება დასავლეთის ნიშანწყალის გაქრობას აქვს ჩვენს ქვეყანაში, რომ ცდილობს ეს ირაკლი გობახიძისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა და მთლიანად ევროპარლამენტსაც იწუნებს. იმედოვნებს, რომ იმ პერიოდისთვის, როცა თავად შევა, სხვანაირი იქნება. იმედი გვაქვს, როდესაც საქართველო, უკრაინა და მოლდოვა გახვდებით ევროკავშირის წევრი, იმ დროისათვის სხვაგვარი ევროპარლამენტი დაგხვდება. თუმცა, რაც უნდა თქვან ივანიშვილის აზრებით, მოლაპარაკე თავებმა ფაქტი ერთია. კოლექტიურმა დასავლეთმა ევროკავშირის ენით საქართველოში არსებული რეჟიმის ნაირსახეობას და მის შემოქმედს ეტიკეტი მიაკრა. შეაფასა მისი როლი, როგორც მკვეთრად დესტრუქციული ქვეყნის განვითარებისთვის და კრემლთან მის სახიფათო კავშირებზე მიანიშნა. ცხადია, იმ მოსაზრებასაც აქვს არსებობის უფლება, რომ ევროკავშირი პოლიტიკური ორგანოა და მის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათი აქვს. თუმცა დასავლური დემოკრატია ხალხის მიერ არჩეული წარმომადგენლობითი ორგანოს განაცხადს პოლიტიკის ღერძად იღებს ხოლმე და შემდეგ ახორციელებს კიდეც. დარწმუნებით შეიძლება იმის თქმაც, რომ ევროპარლამენტის ეს გადაწყვეტილება სრულ სინქრონიზაციაში მოდის თეთრი სახლის განწყობასთან. დროების ინფორმაციით, უკრაინაში ომის ფონზე საქართველოსთან დაკავშირებული პოლიტიკური მოქმედებების პროცესში ლიდერის როლი ბრიუსელ-ვაშინგტონს შორის ამ უკანასკნელს მიენიჭა, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა გადაწყვეტილება ამ ორ ცენტრ შორის თანხმდება და შემდეგ ჟღერდება პირველ რიგში ბრიუსელის მიერ. ვერ იქნებოდა ასეთი მკაფიო ევროპის პოზიცია, პოლიტიკური ევროპისა, რომ არა კაფიო პოზიცია ვაშინგტონის. ბაიდენის ადმინისტრაცია რა და საუკეთესოდ გაიაზრა, რას ნიშნავს იყო გულგრილი, ნელთფილი იმის მიმართ, რაც ხდება ასე ვთქვათ სუვერენული დემოკრატიის პირობებში კრემლის და აქ კიდევ სოლოვაკის შუშის სასახლის მართველის ხელში. განვითარების რა სავარაუდო ვექტორები შეიძლება ჰქონდეს ამ პროცესს? პოლიტიკაში ყოველთვის არსებობს შანსი ვითარების შემოტრიალების, თუმცა არა უდანაკარგოდ. ცხადია, სტატუს-კოს აღდგენის შანსი არც ივანიშვილს დარჩა, თუმცა აქვს შანსი იზრუნოს მისი პირადი უსაფრთხოების გარანტიებზე. არის ორი შესაძლებლობა, ძალიან ბანალურია, მაგრამ ორია და არა სამი. ერთი ის არის, რომ გამწარდე, ჩაიკეტო, დაიზაფრო და თქვა, რომ მე ახლა ვიქნები მართლა იზოლირებული მთელი სამყაროდან და აქ თქვენ ვერავინ ვერ შემოხვალთ ამ ჩემ სივრცეში, არის იმის მცირე შანსი, რომ ასეთი სილის შემდეგ, ასეთი ცივი შხაპის შემდეგ, უბრალოდ ყინულოვანი შხაპის შემდეგ აზრზე მოვიდნენ და გაიაზრონ ის, რომ მცირე შანსი, აი უმცირესი შანსი, რომ ისე წავიდნენ, როცა წასასვლელები იქნება, რომ სახე შეინარჩუნონ, მათ მაინც აქვთ. თუკი ის დაუშვებს და საქართველოს პოლიტიკაზე მისი დომინანტური გავლენის დაკარგვას შეეგუება, შეუძლია ამ უკვე ესკალირებულ ვითარებას განტევების ვაცები მოუძებნოს. ბევრი ძებნაც არ დასჭირდება. ამ როლზე ორი ირაკლი უკონკურენტოა და ორივე ირაკლი ერთხელ უკვე შესწირა მსხვერპლად ტაქტიკურ უკან დახევას საჭირო დროს საკუთარი ძალაუფლების შესანარჩუნებლად. თუმცა ამ შემთხვევაში დროებით მაინც საჯარო სივრცეში გამოჩენა მოუწევს. შეუძლია ორი ირაკლის ქმედებები გაიოცოს და მათი დასჯა მოითხოვოს. დაგროვილი ნეგატივი მისი პოლიტიკიდან გარიდების შედეგად მონათლოს მისსავე დაფუძნებულ პარტიასა და შესაბამისად საპარლამენტო უმრავლესობას პრემიერისა და პარტიის თავმჯდომარის გადაყენება შესთავაზოს და ირაკლი კობახიძის მიერ თავზე გადახეული შარლ მიშელის ხელშეკრულებას გააცოცხლოს აღსრულების შესაბამისი მექანიზმითა და კალენდრით. რა თქმა უნდა, ის ყველას გაიმეტებს. არ არის, არავინ არ არის ისეთი, ვისაც ის დაიცავს ან გადაეფარება თუ კი ის მის ინტერესებს დაეჯახება, არავინ არ არის ისეთი და მათეს უნდა იცოდნენ, რომ ისინი ძალიან იოლად იქნებიან გამეტებულები, ძალიან იოლად. მას ძალიან არ მოწონს, როცა მას პირადად მოიხსენიებენ. ის თანახმა, რომ მის მიმდევრები გაილანძღონ, თქვათ, კრიტიკის ხარცეცხლში გადა. მე გეტყვით ჩემს გამოცდილებას, ერთხელ გამომიგზავნა ერთი ადამიანი, რომელიც გარკვეულ პირადი ურთიერთობები მქონდა და იმ ადამიანმა მითხრა, დღეს პარლამენტში ეს კაცი ახ გვარჯდა სახელს არ აქვს მნიშვნელობა ქართულ ოცნებაში. და იმ არ მითხრა, ბიჭო, ბიზნესო, ნუ აგინებო, რა ჩვენ გვაგინეო. გამოვიტყვის, რომ ეს ღარიბაშვილი, კაცო, კი მხარი დაუჭირე, მაგრამ თურმე ნახე რა დღეს ჩააგდო ქვეყანა და გამოცვლის. ივანიშვილი არ გაითვალისწინებს ამ შემთხვევაში პრაგმატულად გუნდს, ის მიიღებს სათავისო გადაწყვეტილებებს. ეს გადაწყვეტილებები შეიძლება იყოს იმის ხარჯზეც, რომ ვიღაცას ეს
მონური ერთგულება საერთოდ აღარ დაუფასდეს. იუანიშვილის ასეთი სვლა სტატუს კოს აღდგენას გამორიცხავს, თუმცა აჩენს რეალურ შანსს, რომ ევროპულ რეზოლუციაში ასახული დამოკიდებულება გაიყინოს. საქართველოს პოლიტიკური ცვლილებები მშვიდობიანად განხორციელდეს და თავად იუანიშვილს დღევანდელი გადასახედიდან ძალიან რეალური პრობლემები აღარ შეექმნას. რა შეეხება მოსალოდნელ პრობლემებს, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ იუანიშვილი ამას არაკეთებს, ან რა შემთხვევაში შეიძლება რომ მან უარი თქვას თავის გადარჩენის ამ მეთოდებზე? ევროპის მხრიდან ერთხმად და მრავალპარტიულად დასმული დიაგნოზი იმდენად მკაფიო და ცხადია, რომ მისი ვერ გაანალიზება მხოლოდ რეალობის აღქმის უნარს მოკლებულმა ადამიანმა შეიძლება ვერ შეძლოს. ან მეორე, თუ ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრის რუსეთის მიმართ ისეთი სიმძიმის ვალდებულებები და საფრთხის მოლოდინი გაგაჩნია, რომ ევროპა შენთვის არჩევანს აღარ წარმოადგენს და საზოგადოება და სახელმწიფო იზოლაციისკენ მიქხავს. მოსალოდნელ შედეგებს რომ დავუბრუნდეთ, როგორც სანქციების, ასევე სხვა ტიპის პერსონალური დისკომფორტის საფრთხე ივანიშვილის რეაქციაზე იქნება დამოკიდებული. თუ ევროპაზე შეტევა გაგრძელდება და ოცნების სპიკერების ამ დრომდე გაკეთებული განცხადებების სამოქმედო გეგმად იქცევა, პროცესი დაჩქარდება, რაც ევროპარლამენტის რეკომენდაციების საქმეთ გადაქცევასაც მეტ ტემპს შესძენს. ეს კი პოლიტიკურ დელეგიტიმაციასთან ერთად, რომელიც რეზოლუციით უკვე გაფორმებულია, ფინანსურ ხელფეხშეკრულობასაც ნიშნავს, რაც ივანიშვილის რეჟიმის მდგრადობის საძირკველს ძირეულად შეარყევს. სანქციები, რომ ასე ახლოს მასთან არასდროს ყოფილა, მისივე ადვოკატის ეს კომენტარიც ადასტურებს. 4 მარტიდან მოყოლებული, მოგეხსენებათ, ეს ის თარიღია, როდესაც რეალური დაბრკოლება შეექმნა ბატონ ივანიშვილს საკუთარ აქტივებზე წვდომისა და მათი განკარგვისა. ჩვენ მოქმედებთ, ცხოვრობთ და ოპერირებთ ფაქტობრივი სანქციების პირობებში. აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ევროპარლამენტის ეს რეზოლუცია ახალი და საკმაოდ მყარი საფუძველია კრედიტ სუისისთვის, ივანიშვილისთვის, ფულის დაბრუნებაზე საბოლოოდ უარის სათქმელად. ისინი არ არიან პასუხისგებელი ხალხის წინაშე, არავის წინაშე, არც ევროპის, არც მსოფლიოს წინაშე, ერთადერთი კაცის წინაშე არიან პასუხისგებელი, და ამიტომ ის ტექსტები, რომელთაგანაც ისინი ლაპარაკობენ და ახმოვანებენ, არის მარტო ბიძინა ივანიშვილის ყურისთვის განკუთვნილი და არა ვინმე სხვისთვის. და თუ ბიძინა ივანიშვილს ახლა სანქციას დაადებენ, ყადაღას დაადებენ და ივანიშვილის ფული არ ექნება, ივანიშვილი ფულის გარეშე მიმზიდველობას სრულიად კარგავს, ამიტომ ეს ადამიანები დაიწყებენ სხვა პატრონის ზებნას. ნაკლებად საინტერესოა რაბედიელით ქართულ ოცნებას და ივანიშვილის ფულის გარშემო გაერთიანებულ ადამიანებს. მთავარი ის პრობლემებია, რომელიც ქვეყანას და თითოეულ ჩვენგან შეიძლება შეექმნას ამ სცენარის განვითარების შემთხვევაში. დასავლეთის მიერ სანქცირებული პირის მარიონეტულ მთავრობასთან დასავლური ფინანსური ინსტიტუტების ურთიერთობა შეუძლებელი იქნება, რაც პირდაპირ დაარტყამს საბიუჯეტო სტაბილურობას და უმძიმესად აისახება სოციალურ ფონზე. არც კრემლთან დაკავშირებული ჩრდილოვანი მართველის მიერ მართულ ქვეყანაში მოუნდება ვინმეს ინვესტიციების განხორციელება, რაც ისედაც ჩამოქცეულ ეკონომიკას საბოლოოდ დაასამარებს. პარადოქსია, მაგრამ ფაქტია, რომ დასავლეთის დემოკრატიით გაოცების ამბიციით ხელისუფლებაში მოსულ კაცს ახლა ზუსტად ის დასავლეთი უპირებს დასანქცირებას. უპრეცედენტო დემოკრატიის შექმნის გარდა ივანიშვილის მიერ დაფუძნებულ პარტიას სხვა ბევრი ამბიციაც ჰქონდა. კოალიციის სახით მოვიდა ხელისუფლებაში და ნელ-ნელა ყველა პროდასავლური და ოდნავ განსხვავებული აზრის მქონე პარტნიორი ჩამოიშორა. როგორც საქართველოდან ცდილობს დასავლეთის ნიშანწყალის გაქრობას, ისე გააქრო თავის დროზე ყველა საკუთარი კოალიციიდან და დარჩა მარტო მარიონეტებით გარშემორტყმული და რუსული დროშით შემოსილი. 2016 წლის შემდეგ, კოალიციის დაშლის შემდეგ, უკვე გამოჩნდა პირველი ნიშნები, რომ ბიძინა ივანიშვილს თურმე სხვა აზრა ხვები ამოძრავებს და სხვა გულის ნადები აქვს, და მე ყოველწლიურად ეტყობოდა უკვე ის, რომ აბსოლუტურად გადახვევისკენ მიდიოდა, და 2020 წლის არჩევნების შემდეგ და ამ შემადგენლობის შემდეგ, რაც დღეს პარლამენტში არის, აბსოლუტურად გაფორმდა, რომ ესა პრორუსული პოლიტიკოსი და რუსეთის მომხრე პოლიტიკოსი. და 24 ფებრუარის მერე აბსოლუტურად ცხადად გამოჩნდა, რომ საქართველო რუსეთის ბანაკში არ მოჩნდა. პირდაპირ ცხვირწინ, როდესაც ევროკავშირის კანდიდატი წევრის სტატუსი უნდა მოგანიჭო, აპატიმრებენ ერთ-ერთი ტელევიზიის დირექტორს. გავიგე, რომ შენ გაგაღიზიანა მისმა ქმედებებმა და შენი გული მოიფხანე და დააჭერინე, მაგრამ ეს ხო ბევრ რამეზე მეტყველებს. მართლა გულწრფელად განვიხილავდით ვიჯექით მაგიდასთან, მე მახსოვს ეს, რომ ეკონომიკური დანაშაულისთვის საერთოდ არ ყოფილიყო საპატიმრო სასჯელი, იმდენად ბევრი ადამიანი დააპატიმრა ასეთი ბრალდებებით მიხეილ სააკაშვილმა თავის დროზე. ამას განვიხილავდით სერიოზულად? სად წავიდა ეს ყველაფერი? მარტივი ახსნა აქ, ამას სად წავიდა?
ძალაუფლება რქონის და აბსოლუტური ძალაუფლება რქონის აბსოლუტურად. აი ჩვენ ამ შემთხვევასთანა გვაქვსაც. საშილად ყალბი ახლა უყურებ ადამიანებს პარლამენტში გამოდიან და რაღაცებს საუბრობენ, ეროვნულ იდენტობას გვართმევენ და იდენტობაც რა მოაქვთ. Რომ ესე იგი ევროპა თურმე არის იდენტობის საწინააღმდეგო. Ცოტა ხანში ჩვენ მოვისმენთ კიდე უფრო საშინელ რაღაცებს ამ მიმართულებით. Ცოტა ხანში დაბრუნდება ის თემა, რომელიც უკვე შემოტანილია საზოგადოებაში და ქვედა დონეზე აქტიურად მიდის მუშაობა, რომ დღეს ჩვენ ბრიუსელში ვხედავთ წლების წინ დაგეგმილი რაღაცა კონსპირაციის შედეგებს. Რომ აქ მთელი ამბავი არის შეერთებული შტატების ინტერესში, რომ წაკიდოს ერთმანეთს ის და ის. Რომ უკრაინაში ომი გამოწვეული იყო, დაგეგმილი იყო და ვიღაცები ძალიან გაბრაზებული არიან, რომ საქართველო ვერ ჩაერთრია სამ ომში. სააკაშვილიც იმიტომ შემოიყვანეს ვიღაცები მაგ და ათასი უბედურება. არაფერი არ არის შემთხვევით ის, რაც ახლა ანტიევროპული შინაარსის ძალიან მჭახე და ძალიან ხისტი სულიერ არადიპლომატიური განცხადებები ისმის. აქ იკითხება შინაარსის, რომ ის რაც ჩავწერეთ კონსტიტუციაში ევროპული არჩევანი, ის რაც ჰქონდა გაცხადებული, რეალობა არის სხვა, შემოტრიალდა, განწყობაც, კურსიც, დამოკიდებულებაც, ხედვაც და ეს განცხადებები ძალიან გავს ჩვენ ჩრდილოელი მეზობლის განცხადებებს. ის როცა ესხმი თავს ევროპულ სტრუქტურებს და იერიში მიგავს მათზე და უფრთხილდები რუსეთს და ამბობ, რომ იმიტომ ველოლიავები, რომ არ დაიწყოს და ამ დროს ევროკავშირს, ევროპარლამენტს ლანძღავ და თავს ესხმი, ნუ აშკარა ჩანს, ხო, საიტკენ აიღო კურსი მართლმა პარტიამ. დასავლეთის მხრიდან საგარეო ლეგიტიმაციის გაუქმების ფონზე ივანიშვილმა ეს ვაკუუმი რამით აუცილებლად უნდა ამოავსოს. ამისათვის კი ერთადერთი ვარიანტი რეგიონში რუსეთია. ამის მაგალითად ლუკაშენკო გამოადგება, რომლის ლეგიტიმაციაც პუტინის ზურგზე დგას. დასავლეთისგან იზოლირებულ ოლიგარქს შტორმში აუცილებლად დაჭირდება ყურე საკუთარი ნავის მისაყენებლად. ამისათვის კი ერთადერთი ვარიანტი მართალია არც თუ ისე უსაფრთხო, მაგრამ მაინც რუსეთია. შეუძლებელია ივანიშვილი ვერ ხვდებოდეს, რომ მისი მხარდამჭერების საკმაოდ დიდი ნაწილი, ვისთვისაც ბიზნესთან ყოფნის მოტივაცია მხოლოდ კონფორმიზმი და კომფორტია, არ დარჩება აღფრთოვანებული სახიფათო და ჩაძირული გემებით სავსე რუსულ ყურეში შესვლით. ამ შემთხვევაში საინტერესოა ორი რამ: ქვეყნის შიგნით მოვლენათა ასეთი განვითარება რა გავლენას მოახდენს ოცნებისადმი კრიტიკულად განწყობილ ადამიანებზე, გაზრდის თუ არა ეს მოტივაციას, რომ არ დაელოდონ ახალ არჩევნებს და პოლიტიკურ პროცესებში მანამდეც აქტიურად ჩაერთონ, რაც სრულიად საკმარისი იქნება პოლიტიკური ტემპერატურის იმდაგვარად ასაცევად, რომ ცვლილებების კალენდარიც დაჩქარდეს. და მეორე, როცა უკვე არჩევნებამდე მივა საქმე, როგორ მოიქცევა ქართული ოცნების აქამდე ლამის ტრადიციული ამომრჩეველი, როცა მკაფიოდ გააცნობიერებს, რომ ბიზნეს ბალანსირების პოლიტიკა დამთავრდა და ამ პროცესს კვეთრად ნეგატიური მკაცრი ძაღლის ნიშანი თავად ბრიუსელმა და ვაშინგტონმა დაუსვეს და საზოგადოებასთან ერთად რა უნდა იყოს ოპოზიციის სამოქმედო გეგმა, დარჩება თუ არა ის კლასიკური გაგებით ოპოზიციური ინფრასტრუქტურის ამარად თუ მიეცემა ფართო სამოქალაქო მოძრაობის სახე. ჩვენ გმართებს მანამდეც გმართებს და არა ახლაც გმართებს მოქმედება. ეს მოქმედება ყველა შემთხვევაში არის საპროტესტო ასე ვთქვათ აქცია, მშვიდობიანი, მაგრამ მყარი, ამას შემდეგ იყოს ჩართული პროდესალური ოპოზიცია, რომელიც აკეთებს ამის ორგანიზებას და უნდა იყოს ფართო მასები, რომლებიც ასევე ჩართულები არიან ამაში. და ეს არ არის ერთი დღის ან ორი დღის საქმე. ეს არის ხანგრძლივი მუშაობა, არის საჭირო. ჩვენ უნდა გვესმოდეს ყოველ წუთი, როდესაც ჩვენ ვაგვიანებთ რაღაცის გაკეთებას, ხვალ გაგჭირდება მეტის გაკეთება. რასაკვირველია, ეს ცდება ვიწრო პარტიულ, ვიწრო იდეოლოგიურ ჩარჩოებს. ეს ცდება მემარჯვენეობას და მემარცხენეს. ეს ცდება, რასაკვირველია, ასე ვთქვათ, დემოკრატიული მოწყობაზე შეხედულებებს, სხვადასხვა პარტიების შეხედულებას. ეს არის ნაციონალური საკითხი. იყო შემთხვევები, როდესაც ინიციატორი პროტესტის იყვნენ პარტიები, ან კონკრეტული პარტია, და იყო ფართომასშტაბიანი აქცია. იყო შემთხვევები, როდესაც საზოგადოება იწყებდა. არ აქვს მნიშვნელობა, ვინე დაიწყებს. მე ვფიქრობ, რომ ეს კვირები, რასაკვირველია, აი დაწყებული აი ამ რეზოლუციიდან და გამოცხადებამდე, ეს იქნება ბევრი ადამიანისთვის
წითელი ხაზის გადალახვის დრო. გეგმების დასასახად და განსახორციელებლად ოპოზიციას ბევრი დრო არ აქვს, თუმცა დრო ახლა არ ივანიშვილის სასარგებლოდ მუშაობს. ეროვნულ მოტივებზე და მშვიდობაზე აპელირებით ქვეყნის რუსეთის ჭაობში ჩათრევის გეგმა გამოაშკარავებულია და ჩრდილოვანი მმართველი და მას დაქვემდებარებულები ვერც ამ მოჩვენებით პატრიოტიზმს გამოიყენებენ უკანასკნელ თავშესაფარად.